მოგესალმებით. საქართველოსი პოლიტიკური პროცესები კვლავ მწვავე ფაზაშია. შიმშილობს საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, რომელიც პატიმრობაში იმყოფება. მასთან ერთად შიმშილობენ მისი მხარდამჭერები და სხვა ოპოზიციონერი დეპუტატები. მათი მთავარი მოთხოვნა მიხეილ სააკაშვილის მრავალპროფილურ კლინიკაში გადაყვანა. ამის პარალელურად ქვეყანაში მწვავე დგას პანდემიის საკითხი და ასევე არაერთი სოციალურად მნიშვნელოვანი თემა. ჩვენ ამ საკითხებს მიმოვიხილავთ ჩვენ სტუმართან დავით ზურაბიშვილთან ერთად, რომელიც არის პოლიტიკოსი, პოლიტიკის ექსპერტი. გამარჯობა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ დამთავრდით ინტერვიუზე და ხართ ჰეშტეგის სტუმარი. მოგესალმებით, მადლობა თქვენ. ბატონო დავით, ვფიქრობ, უნდა დავიწყოთ საუბარი არჩევნებით, ხო? როგორ აფასებთ პირველ რიგში თვითმმართველობის არჩევნებს? დამეთანხმებით, ალბათ ეს არჩევნები უჩვეულო იყო ყველაფრით. თქვენი აზრით, რა გავლენა იქონია ელექტორალურად ნაციონალურ მოძრაობაზე და ქართულ ოცნებაზე პირველ რიგში მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლამ და დაკავებამ და ასევე გიორგი გახარიას ფაქტორმა? ნუ ხა ეს არჩევნები რო არისო თავისუფალი, დემოკრატიული და არ შეესაბამება და იმ სტანდარტებს, რომელიც ჩვენ ყველას გვინდა რომ მივახციოთ ამ ქვეყანაში, ნუ ეს ცხადია, უცხადზე უცხადესი, ამაზე ორი აზრი არავის არ ქონია, თუმცა ასე თუ ისე პრინციპში აქ რა არის, ისეთ ახლა დაახლოებით ეს იყო აი ისეთივე დონის, აი ლეგიტიმაციის ზღვარზე, როგორიც იყო თქვა 2020 წლის ნორმალურ ქვეყანაში, რა თქმა უნდა ეს ჩაითვლებოდა პირდაპირ არადემოკრატიულ და არათავისუფალ არჩევნებად, მაგრამ ჩვენ ვართ იმ რეალობაში, როდესაც პოლიტიკური ძალები, ოპოზიციური პოლიტიკური ძალების გულისხმობ იღებენ გადაწყვეტილებას, რომ მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში და ატარებენ წინა საარჩევნო კამპანიას, ისინი რაღაცნაირად ისინი შედიან ამ თამაში, მათ წინასწარ იციან ყველამ, რომ აი ასეთი არჩევნები გვექნება ჩვენ. ანუ ეხა მე მგონი არავის არ ქონდა იმ ილუზია, რომ რაღაც აბსოლუტური დემოკრატიული არჩევნები ჩაატარებდა ხელისუფლება. თუ ავიღებთ წინა არჩევნებს ნაციონალურ მოძრაობასაც და ქართულ ოცნებასაც, გამარჩეველი ყავს მომატებული აბსოლუტური რაოდენობით. წინა ის 4 წლის წინანდელი თვითმმართველობის არჩევნები აღვიღოთ, შევადაროთ და აღმოაჩენთ, რომ ორივეს მომატებია ამომრჩეველი. პრინციპში ეს ამ არჩევნები იყოს უფრო პოლარიზებული, პოლარიზაცია უფრო გაღრმავებულია. პრაქტიკულად სხვა პარტიები გარდა გახარიას პარტიისა, რომელიც აღმოჩნდა ფაქტორი ნამდვილად, თუმცა რომ არა მიხეილ სააკაშვილის გააქტიურება დარწმუნებული ვარ, ეს პარტია კიდე მეც დაიღებდა. როგორც კი დააკავეს სააკაშვილი, გამოაცხადა შიმშილობა. როგორ ხსნით თქვენს მის ჩამოსვლას და დაკავებას, უკვე დაკავების შემდგომ შიმშილობის გამოცხადებას, ხო? აი პასუხი რომ ორ ნაწილად გავყოთ, არჩევნებამდე და უკვე არჩევნების შემდეგ რაც შედეგიც დადგა. ხა მე რამდენადაც ვიცი რომ მიხეილ სააკაშვილის და ასე თუ ისე ვიცნობ მას პირადადაც და მისი ასე თქვა სტილიც ვიცი პოლიტიკაში როგორ მოქმედებს. პრინციპში ეს ყველაფერი ადასტურებს აი იმას, რომ ის ისევე სტილს განაგზობს. ანუ მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ სააკაშვილი არ იცოდა ასე ზუსტად და დეტალებში რა მოხდებოდა, როდესაც ის ჩამოვიდა. ის ხშია წასულა ასეთ რისკზე, როდესაც ჩაებმები ბრძოლაში და მე აი ბრძოლის პროცესში ნახოთ რა გამოვა იქიდან. ანუ იმის რაღაცისთვის, იმისთვისაც უნდა იყო ამბელზე შეიძლება გამოგივა, რაღაცისთვის იმისთვისაც უნდა იყო, რომ არ გამოგივა. აქაც მისი ჩამოსვლის მიზანი იყო, რა თქმა უნდა, მხარდამჭერთა კონსოლიდაცია და უფრო ისეთი აზვირთება რაღაც ტალღის. ეს რა ნაწილობრივ გამოვიდა, ნაწილობრივ არ გამოვიდა. დაპატიმრება არ ამგონია ყოფილიყო მის გეგმაში, ასე თქვა და წინასწარ განსახულა, თორემ მაშინ სამი დღე არ ივიდა ქალაქში და ასე თქვა რაც გააკეთა, არ გააკეთებდა იმას, უბრალოდ ჩამოვიდოდა პირდაპირ და ჩაბარდებოდა, როგორც ნავადინ გააკეთა, ეს იქნებოდა უკვე შეგნებული ჟესტი, რომ ის ჩაბარდა ხელისუფლებას. ის რა თქმა უნდა ამას არ აპირებდა, თუმცა ამისთვის შინაგანად ორჩას იყო გარკვეულწილად მზად ამ რისკისთვის. ეს გამოჩნდა, როდესაც ის დააპატიმრეს, მან იქვე პოლიტიკური ბრძოლა არ შეწყვიტა, გააგრძელა და ახლა სანამდე მივა ეს პოლიტიკური ბრძოლა, მე დარწმუნებული ვარ, მან არ იცის უბრალოდ აგრძელებს იქამდე, სანამ რაღაც არ გამოუვა. მას ასეთი მიდგომები აქვს საერთოდ და ანდრეს არაერთხელ გაუკეთებია. ამ ფონიდან გამომდინარე შიმშილობას ისევ აგრძელებს, ხო, მესამე პრეზიდენტი? საინტერესოა რასელის ის თქვენი შეფასებით. აი რა იქნება ყველაზე ადეკვატური გარემო და ვითარება, როდესაც შეწყვეტს? მე რასაც უყურებ ჯერჯერობით სააკაშვილის და საერთოდ ზოგადად ოპოზიციური ოპოზიციის, რა თუ იმ სხვა პოზიციაა, პატიმრობის პოზიციაა, მაინც არ ჩანს აქა,
და ქართული ოცნების ანუ ხელისუფლების პრინციპში სტრატეგია თუ ტაქტიკა თუ რა დავარქვათ პოლიტიკური ბრძოლის აი სულისკვეთება არის აბსოლუტურად იდენტური რა გაგებით რომ ორივეს უნდა ერთმანეთის გატეხვა ხელისუფლება ცდილობს წელში გადატეხოს ოპოზიცია ნაციონალური მოძრაობა დაანგრიოს ასე ვთქვათ პოლიტიკურად და დალეწოს ლიანად აი არაფერზე არ წავიდეს კომპრომისზე იყოს აი იგნორირება გაუკეთოს მოთხოვნებს და ბოლო-ბოლო გადატეხოს წელში და დათესოს ნიჰილიზმი და ამ ფონზე გაიმარჯვოს. აბსოლუტურად იგივე სტილობს ოპოზიციაც, რომ ხელისუფლება გადატეხოს მისი დისკრედიტაცია, დემორალიზება მოახდინოს და აი ასე და ასეთი და ურთიერთდამოკიდებულებით. მე ვფიქრობ, არაფერი კარგი არ გამოა ან ერთი რომელიმე მათგანი გაიმარჯვოს ბოლოს, მაგრამ ვინც არ უნდა გაიმარჯვოს, კარგი არაფერი არ იქნება აგეთი. ასე მგონი, კომპრომისებისთვის არავინ არ არის მზად. ჩვენ გვაქვს მოცემულობა, რომ მიხელ სააკაჩოს არაძლევენ სასამართლო პროცესის დაწყე, თქვა, დასწრების საშუალებას. გვაინტერესებს რატო თქვენი აზრით? თლადასე არ არის, ანუ თლადასე არ არის, აგაგებით რა თქვა, დისტანციურად კი ბატონო, უნებიან. ჩაერთეო თუ გინდა და აი როგორც ახლა ჩვენ საუბრობთ, ასე, მაგრამ ეს იმას აღარ უნდა უკვე. რა ბერ ხელისუფლებას არ უნდა ვროთ თავის ადგება ისკრის რომ მოვა იქ სააკაშვილი წამოუხდება ყველას და უძახებს პუტინის მონას და რაღაცა და ამ პროცესის დამკაშებს ეს მოსამართლე უნდა იძულებული იქნება რომ შეწყვიტოს პროცესი ან გააძევოს მოკლედ ამის ეშინია თუ იქ მოაწყობს შოუს რაც არ არის თლატუსა მუძროშიში რო თქვა თუმცა მე ყოფილიყავი მათ ადგილას რა თქმა უნდა სიზულელია ეს ლაპარაკი რომ ამის გამო არ მიიყვანო ადამიანი პროცესი აუცილებლად და მიიყვანა რა თქმა უნდა ეს პროცესი ამაზე ორი აზრი არ მაქვს მართველი პარტიის კომენტარები როგორია თქვენ ბუნებრივია ადევნებ თქვა კურსს მათ აქვს კონკრეტულად ხშირ შემთხვევაში ისეთი ტონი რაც გამოისახება იმაში რომ რაღაც ჩვენში და საქმეებს ჩვენ მივხედავთ თქვა და აი რაღაც ესეთი დამოკიდებულება იგრძნება ხო აი რატო არის თქვა ესეთი ძირთად ევროპარლამენტარებზე გვესმის, თქო მართველი ძალის მხრიდან მსგავსი ხისტი კომენტარები. რატო ხდება ეს ყველაფერი? არა ძალიან მარტივად ხდება. ეს ხალხი აფხულია ხელისუფლების მიერ, როგორც სააკაშვილის ხარდამჭერები. ეს კონკრეტულ ადამიანებზე აქ ლაპარაკი, ეს არ არის ლაპარაკი მათი აზრით, ვაჟი ასე გონიათ, რომ ეს არ ეხება მთლიანად ევროკავშირის, მთლიანად დასავლეთს, თუმცა როცა შენ ევროპარლამენტარს არ შეუშვე პარტიმართან მაგალითად იტყვი, რომ ამ კრიმინალების ფარველები არიან და ასეთ სიძულელებს რო იტყვი, ეს რა თქმა უნდა ეხება უკვე იქ მის დანარჩენ კოლეგებსაც, სრულიად დასავლეთსაც და ბუნებრივია ამაზე რაღაც რეაქცია ექნება. თუმცა თვითონ მე არ ამგონია, რომ ძალიან კარგად გქონდეთ გაცნობიერებული ასაკეთებელი. ზოგს გონია, რომ სპეციალურად აკეთებენ ამას პუტინის დავალებით. ეს გონია ზღაპარი უბრალოდ. მე უფრო არაკვალიფიციურობის, არაკომპეტენტურობის ერთი სხვა და უფრო მეტად ბიძინა ივანიშვილის საამებლად კეთდება ეს. ეს არის ბიძინა ივანიშვილის დამოკიდებულება, რომ ჩემს სკენარის ვიღაცები თუ მიშას სკენარის. იზოყურებს ასე საერთოდ პოლიტიკურ პროცესს, რომ ორი ტიტანი იბრძვის თვითონ და სააკაშვილი ერთმანეთს და დანარჩენები ხა ყველა ანიმისკენ უნდა იყოს ანამისკენ და ხა ის კონკრეტული პარლამენტარი რომელიც ხშირად გამოდიან საქართველოს საკითხებზე და ხშირად ლაპარაკობენ მე ხა ისინი როგორც წესი ბიძინა ივანიშვილი მათ პირდაპირ უყურებს როგორც ნაციონალური მოძრაობის უცხოელ წევრებს ის ასე უყურებს ეს რა თქმა უნდა აფუჭებს ჩვენს ურთიერთობას და ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან და აჩენს რაღაც შეკითხვებს იქა და სერიოზულ კითხვის ნიშნებს საერთოდ რომ ხომ არ ნიშნავს ესო რაღაცა უფრო სერიოზულ კურსის ცვლილებას აპირებ ასეთი კითხვები უნებრივია და ისწნება როცა ასე ლაპარაკობ ხა და მე მგონი ცოტა უფრო კაცრი ისიც წამოვა ცოტა ხანში ევროკავშირიდან და ევროპიდან და ამერიკიდან შეფასებები თუ ასე გააგრძელეს ამ და ასე დაყვეს ასე ვთქვათ იქ ევროპარლამენტარები ვიღაცა სააკაშვილის ლობისტებად ვიღაცა ივანიშვილის მეგობრებად და ასე შემდეგ. საინტერესოა თავად მიხელ სააკაშვილი რასელოდა დასავლეთისგან თქვენი აზრით და დასავლეთის გამოხმაურებებს რაც 17 ნოემბრამდე ვიხილეთ მიხელ სააკაშვილის პატრონობასთან დაკავშირებით ამ ყველაფერს როგორ აფასებთ? სააკაშვილი საერთასეთი მიდგომა ეს პროვანდების რევოლუციიდან მოყოლებული პრაქტიკულად სულ ასეთია რომ დასავლეთი არა პრინციპული მნიშვნელობა რას ფიქრობს თავარია მიაღწიო რაღაცას და მერე ის დასავლეთის კორექტირებას მოახდენს დავის შეხედულებში ძალიან ასე იყო რომ ვარდების რევოლუციის დროს მე ზუსტად ასე იყო მაშინ გაცილებით უფრო ფავორიტები იყვნენ დასავლეთის იმ მომენტისთვის ნინო ბურჯანაძე და ზურაბ ჟვანია ვიდრე მიხეილ სააკაშვილი მაგრამ ბოლოს მაინც მიხეილ სააკაშვილი გახდა პრეზიდენტი და მას დაუჭირეს ხარი დასავლეთმაც იმიტომ რომ ხალხისნება იყო ასეთი ამიტომ ის ამას მაინც და მაინც დეკლარატებას არ აქცევს თუმცა მე მგონია რომ მაინც მოელოდა შეიძლება უფრო მეც ვიდრე არის თუმცა არ ამგონია რომ ქონდა ასევე რაღაცა განსაკუთრებული ილუზიები ამდენადაც
პრაქტიკულად უკვე მის განზრახვას ჩამოსულიყო საქართველოში პრინციპში დასავლეთიდან არ მოყვა მაინც და მაინც დადებითი გამოხმაურებები თუ გახსოვთ ეს ყველა ჩათვალა რომ ეს იქნებოდა არც თუ საფუძვლად ჩათვალა ჩემი აზრით რომ ეს იქნებოდა პოლარიზაციის გამწვავება და უფრო გამწვავებდა სიტუაციაში დასავლეთში იგივე ამერიკაში და ჩვენ მეგობრებიც ევროპაში არ არიან დაინტერესებული საქართველოში ვითარების გამწვავებით ისინი უფრო დაინტერესებული არიან აქ რაღაცნაირად შვიდობიანი ევოლუციით გასაგებია რომ ხელისუფლება რაც ყავს და არ ამგონია ვინმე ავტონომიული იყოს იგივე დასავლეთში ამ ხელისუფლებით მაგრამ მისი შეცვლის პროცესი უნდა მოხდეს სტანდარტანობით ევოლუციურად არჩევნების ეს ეტაპობრივად უბრალოდ რაღაცა რეფორმების გატარების პარალელურადაც და არა ასე რევოლუციურად და შეხლა შემოხლიდა. როგორ გესახება თქვენ ზოგადად საქართველოს ეგრეთ წოდებული საყოველთაო შერიგება ხო ჩვენ ვიხილეთ მიხელ სააკაშვილის და კობა დავითაშვილის შვილების მიმართვები ხო რამაც თითქოს რაღაც ტიპის შერიგების კონტურებით გამოკვეთა მაგრამ რეალურ შერიგებამდე და სამართლიანობის აღსრულებამდე ალბათ დიდი ზა თქვენ როგორ ხედავთ ამ გზას როგორ იქნება ის ან იქნება თუ არა ის საერთოდ შვილების თაობაში დარწმუნებული ვარ, არ იქნება პრობლემა, ხა იგივე ედუარდ სააკაშვილის და იგივე თონიკე დავითაშვილის შვილის არ იქნება ეს პრობლემები ნამდვილად არანაირად, მაგრამ მამის თაობებს რა მოგახსენოთ და არ ამგონია რა რამე გამოვიდეს, იმიტომ რომ ახლა შეუძლებელი ერთი მეორეს ეძახის, რომ არის კრიმინალი, ბანდიტი და მეორე იმას ეძახის, პირველს ეძახის, რომ არის რუსეთის აგენტი და პუტინის მონა. ხა რანაირად უნდა შეიძლება პუტინის მონა და კრიმინალი ერთმანეთში ეგ უნდა მოვიქცე, არ ვიცი ახლა მე. ერთი ეს უნდა და იყოს ორი წული. აქ არ შეიძლება ერთ წუნდოდეს მეორის არა. აქ არცეც არ უნდა და ორივეს უნდა უბრალოდ ლაპარაკი. ბევრი ისტორიული ფაქტის შემსრეც ხართ და მონაწილეებს ზანდებით. როგორია პოლიტიკური კრიზისის დაძლევის გზები თქვენ როგორ გესახებათ და შესაძლებლობები ისტორიის ამ ფურცელზე რაღაც შეჯამებისკენ რო წავდეთ? რეალობა ხა მე ერთხელ მახსოვს ასეთი სიმწვავე ურთიერთობაში. მე მახსოვს ხოლოდ 90-იანი წლების დასაწყისში, 80-იანი წლების ბოლოს, რომელიც დამთავრდა ტრაგიკულად, მოიხსენებათ მაშინ. ეს იყო, ნუ შეიძლება ითქვას, იმდენად დიდი უბედურება ქვეყნისთვისაც მაშინ მოხდა. მიუხედავად იმისა, რომ ეს პირადად მაშინ მაგრამ მე დიდი გულშემატკივარი ვარი იმ ხელისუფლების არ ყოფილვარ და ბევრი რამე არ მომწონდა მაგრამ რაც მოხდა მე როგორი ფორმითაც შეიცვალა ის და სამხედრო გადატრიალებში და ამან გადაგვაგდო კიდევ უფრო დიდ უბედურებაში საერთოდ და ეს იყო ალბათ დასაწყისი რომელიდანაც მაშინ რომ აირია რაღაც ის მე ვეღარ დაეწყო შეიძლება ითქვას დიდი წილა ამიტომ ასეთი წინააღმდეგობა ასეთი გადაწყვეტილებები გადაიჭრება ორი ვარიანტია ერთი არის რომ ერთ-ერთი მხარე იგებს უბრალოდ ანუ ერთი მხარე მარცხდება იმდენად რომ წელში წდება მოკლედ და რაღაცნაირად ხდება ან ოპოზიცია პროტესტი გაილევა და მოხდება დიდი იმედგაცრუება ოპოზიციურ ელექტორატში ეს ვარიანტი ერთია ან პრინციპში ხელისუფლება მარცხდება ასე თუ ისე შიგნიდან ინგრევა და იწება უკვე შიდარღვევა და ამას მოყვება რაღაც რევოლუციური ცვლილებები რომელიც მეორე გაფორმდება რაღაც აჩვენები თუ რაღაცით ეს მეორე ვარიანტია და მესამე ვარიანტია რომ რა ვიღაცა მესამე ჩდება ან რაღაცა მესამე ანუ რაღაც პოლიტიკურ ძალთა კონსოლიდაცია ხდება ან ვიღაც ახალი ლიდერი ჩდება ორი ვარიანტია რაც მაგრამ ანუ რაღაცა მესამე ჩდება ძალა ჩდება რომელსაც შემოაქვს რაღაცა ისეთი დღის წესრიგი რომ ავტომატურად ხდება ამ პოლარიზებული ძალების მორგება ამ ახალ დღის წესრიგზე ანუ რაღაც სიახლე შემოვიდა რაღაც ახლა გახარიას პარტია ფიქრობ არ არის საკმარისი ამ ხელა იმისთვის ანუ ამ ხელაზე ვერ ჩაჭორ ჯერჯერობით ჩვენ ზუღურებთ რომ უფრო ჩდილშია გადასული არჩევნების მერე ხა ამ დაპირისპირებაში თავისანგილს ვერ მოუღოს მაგრამ თუ ასეთი არ მოხდა ანუ თუ რაღაცა ძალთა კონსოლიდაცია არ მოხდა იმ ფლანგზე რომელიც მაგალითად არც ნაციონალური მოძრაობის ის არის სატელიტია და ქართული ოცნებაც არ უნდა რომელიც მაგალითად მიხელ სააკაშვილის ასე ვთქვათ უფლებების დაცვაზეც ორიენტირებული იქნება როგორც პატიმრის და ადამიანის უფლებების დაცვაზეც იქნება ორიენტირებული მაგრამ არ იქნება ორიენტირებული მის პოლიტიკურ მიზნებზე მიმავდროულად იმიტომ ეს ორი სხვადასხვა რაღაცა მეც სრულიად სოლიდარული ვარ სააკაშვილის მიმართ როგორც პატიმრის მიმართ და მისი უფლებების და მისი სიცოცხლის და ჯანმრთელობის დაცვის უფლების მიმართ მაგრამ მისი პოლიტიკური მიზნების ჩემსაც არ ემთხვევა და არანაირად არ ვარ სოლიდარული მის პოლიტიკურ მიზნებთან ეს ორი სხვადასხვა რამეა სრულიად ჩემთვის პირადად აი ასეთი ფიქრობ ადამიანი არის ძალიან ბევრი ამ ქვეყანაში რომელიც აი ასე ფიქრობს და აი ასეთ ადამიანს უბრალოდ პოლიტიკური ორიენტირება არ აქვს
არ არსებობს პოლიტიკური პარტია, რომელიც აი ამ ტიპის ადამიანებს უპასუხებდა თავისი რის წესრიგი. და ან ასეთი გამოჩნდება, ან დარჩება ეს ორი და ერთ-ერთი შეჭამს მეორეს. რაღაც დროებით მთლიანად ვერ შეჭამს. ამ ვითარებაში ხალხი სად არის, ხო? დასაწყისში ინტერვიუს ვახსენე, რომ პანდემიის პერიოდში მიმყოფებით, ეკონომიკური პრობლემები გვაქვს, არაერთი სოციალური მძიმე პრობლემა გვაქვს. აი აქიდან ამ პერსპექტივიდან რო შევხედოთ, ხო? მოქალაქეების კეთილდღეობას რა ბედი ელოდება უახლეს წლებში იმ ოჯახებს, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ და არ ამხოვთ? Ну, я радун дамас на параге, рад смидри, ну, пандемия, როგორ მართავთ, просто, როგორ არ მართავთ, ყველა ხედავთ და კიდევ 80 ადამიანი ყავს დაგუბული ყოველდღიურად ლამის. Ну, სოფლიო რეკორდები მოხსენით, მე მგონი ამ თვე სრული катастроფაა. სახელმწიფოს და ხელისუფლებას ამ თვალსაზრისით ეკონომიკურად რა თქმა უნდა გაუარესდება 2 წელიწადში თუ ვინმე გონია რაღაცა საოცარ პროგნოზებს ამბობენ ახლა ჩვენი ფინანსთა მინისტრი და ეკონომიკის მინისტრები მაგრამ ხა ჯერჯერობით დინამიკა რაც მიდის და ცოტა წარმოადგენა ვისაც სახელმწიფოს განვითარებაზე ასე რა თქმა უნდა მხოლოდ გაუარესება იქნება და 2024 წლამდე თუ ასე გაგაჭა ხელისუფლებამ რამე ცვლილებები არ შეიტანა, რაღაცა არ მოხდა პოლიტიკურ არჩევნებში ცვლილებები, 2024 წელს მე ვფიქრობ ხელისუფლება ყველა ვარიანტში გამოიცვლება. ანუ გამოიცვლება, როგორ გამოიცვლება რა ნაირად და ვინ მომენ მისცა ცოლ სხვა არის, მაგრამ ვეღარ გაგაჭავს, უბრალოდ შეუძლებელია ისეთივე ხარ ახლაც მაგალითად აი თვითმმართველობის არჩევნებში პრაქტიკულად წააგო ხელისუფლება ნაციონალური მოძრაობის ეს გამოკვეთილი ლიდერი კანდიდატებთან და რამდენიმე დიდი ქალაქი ბათუმი, ქუთაისი, ზუგდიდი პრაქტიკულად წააგო ეს ქალაქები და ეს ნიშნავს იმას რომ ცა 2-3 წელიწადში უკვე უბრალოდ იმის აყალბების და მანიპულირების რესურსიც ამოეწურება ან მაშინ პირდაპირ დიქტატურაზე უნდა გადავიდეს რაღაც აი როგორც თქვათ ახლა ბელარუსშია ან რაღაც რუსეთში თუ გინდა მაგრამ ამის რესურსი ამ ქვეყანაში უბრალოდ არ არის არანაირად არჩი და პოლიტიკური და გარე ფაქტორები ამის ხელშემწყობი არ არსებობს ამიტომ ეს ვერ მოხდება უბრალოდ მეორე ვარიანტი რომ უწევს წასვლა უწევს წასვლა და რაღაც რევოლუციური გზით მოსული ხელისუფლება როგორც ესე მაინც და მაინც კარგი არ არის მაგრამ ახლა როგორც იტყვიან, ჯობია საშინელი დასასრული, ვიდრე დაუსრულებელი საშინელი. ბატონ დავით, ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პოლიტიკური პროცესები დასტაბილურდება და ასევე პოლიტიკური პარტიები, თქვათ, ვიწრო პარტიული ინტერესებიდან სახელმწიფოებრივ ინტერესებზე უფრო მეტად გადაეწყობიან. კიდევ ერთხელ მადლობა თქვენ საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ, კარგად ზრუნდებოდეთ. მადლობა. კარგად იყავით.